მამკოდაში მოვედით, გასვლა გვაქვს კრაულერების და დღეს ძალიან საინტერესო დღე გელით ყველას. ამ ვიდეოში აუცილებლად იხილავთ ცოტა დააპგრეიდებული G-კლასის და სტოკი Defender-ის ჭახს. საბა, სადაც 1.6 ვერ გაილვის, ამოჭერი ხოლმე. ნახო, ჩაქვრა? იგე. აი, რა გინდა, მე 1.10 ვარ, 1.6 მანქანით, შენ 1.6 ხარ, 1.10 მანქანით. всё, ბიჭო, რაღაცაში ბალანსი ხო უნდა გვქონოდა. მან ხო წამომყოლა. მე ის ვუდუ ხო იცი? შეიძლება ეგ მოგზდებდეს ეხლა. ბიჭო, ინჯორას რო გავუგზავნოთ? ვა! შენ იღადავე და საღო? ძალიან დავაი, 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 გავყევი, ჩადექი. წინაზე აქ მახსოვს, ჩინელით ვიწვალე და ეხლა. ეხლა რა ამერიკელით იწვალებ, რა პრობლემაა? არა ძმაო, ტყუილად. მეორე სიჩქარე. მიდი მახო! მიდი მახო! დავაბა თოკი? კაი, ვნახოთ G-კლასი. შეიძლება არ ეტყობა, მაგრამ არ არის მარტივი აღმართი, რო იცოდეთ. მართალი ხარ, მართალი. აბა, აბა, დეფი, დეფი! G-კლასის წინააღმდეგ წავიდა. აი ეხლა გააჩერა, გააჩერა, ცოტა მართვის თემაც არის. პირველად ატარებს ეს კაცი, მე მგონი გასვლაზე. მახო, ხო მართალი ვარ? ხო, გასვლა, აი ესე დიდ გასვლაზე ხო პირველად ხარ? აა, იმიტომაც არის კედელ-კედელ. წავიდა. ყველაზე მაგარი მანქანა. ბიჭო, რო იცი, რო იცი, რაც უფრო მეტს აქებ, მერე ხდება ხოლმე ყველაფერი. გახსნილი ხიდებით დადის. აბა, აბა, DRX 4 Bronco. ვა, ეს როგორი მანევრი იყო? ვა, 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 შენში ოფროუდია ლუკა. ვა, სასწაული ჯანი აქვს. ისა, იცი რა არის, ეს ცოტა ესეთი პლუს 18 კაცრებია და წავედით წინ. მინდა წარმოგიდგინოთ მანქანა, რომელიც დაახლოებით 2500 პლუს ლარი დაჯდა, რომელიც სულ პატარა ღმაზზე ჯერ კიდევ ვერ ამოდის. რა გინდა? მიეგა. გიო, გიო. აი, მიდი. კარება არ იცის რა. მიეგა უყარე რა და რუსი ვათამაშე. ალა, ბრავო. TRX მისანი, მისანი. მანუ ნახე, ერთი წლის მერე ამოვიდა. არა, ძალიან ნელა ჩალიჩობ. აი ეგრე, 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 ეგრე. ეს არ უნდა გააჩერო. რა. მართალია გადამძიმებულია, მაგრამ დადის. აბა ვნახოთ თვითნაკეთი. აბა, პატრულის წინააღმდეგ. კარგია. კარგია, კარგია. ბიჭო, რა გინდა მაგ ჰარდბოდით კიდე კარგად დადის. წამივიდია ხელი. აი ბრონკო მიდევს ხადამოიში და რო ახლა აქ ხელით აიყვანე ხო ბოლოს? სად? აქ. არა, არა. ავიდა. ბეჭერზე რო დაეცი დაგინახე. ეს ეხლა. არა, აქაც დაეცი წეღან, რა ეხლა კაცო, რას მატყუებ? სად დავეცი მას? აი აქ. არა ბიჭო, არა. დაგინახე. არა მეთქი. მოდი ჩამოდი და აიყვანე ახლიდან. ვერ ახვედი დაგინახე ხელში გეჭირა ეხლა ბევრად კარგად გამოჩნდა ამ მანქანის შესაძლებლობები ერთიათებთან მიმართებაში. აი ცალკე რო ნახულობდი ერთიათს, რო აი ნუ რაღაცნაირად ტექნიკურად ბევრად კარგად გამოგვდიოდა ერთიათებით. მე მეგონა რომ ამას იგივე არ შეეძლო, მაგრამ რაღაც ადგილებია პირიქით ტექნიკის ამბავში ბევრად კარგად მოყვება რეალურ რელიეფთან და პროსტა ერთი რაც არ მომწონს ყირაობს. შენ რა იტყვი? აი ხა გასვლაში ესე ხო პირველად ნახე. ანუ უკეთესი შთაბეჭდილებით ვარ ვიდრე წინაზე. აი ეგ მინდოდა მეთქი. ბევრად. ესე ცალკე გასართობად რეალურ რელიეფზე უფრო კაი ტიპია, მაგრამ რაღაცებში ერთიათი მაინც ჯობია. მე გეტყვი მთავარ პრობლემას. ჩემი აზრით ამ მანქანების ყველაზე მთავარი პრობლემა არის საბურავი და ოდნავ განზე უნდა რა. პორტალებიც უნდა. ბიჭო, სიმართლე გითხრა, რას რო გადის უფრო მომწონს. მეც. და მე მგონი რომ ნელ-ნელა დავიწყებ დააპგრეიდებას, ტყუილა მეუბნებოდი, არაფერი არ უნდაო. არ უნდა, არ. უნდა გავუკეთო. მინიმუმ შენ თუ მანიაკი ხარ, ეგ შენ მალე შევცვლი. რა? დისკებს და საბურავებს მინიმუმ ძალიან მალე შევცვლი. სხვა რაღაც საბურავები? ეგ უეჭველი. კი, რა ხო, რა ხო. პ პ პ. არა, არა, მოიცი. აქ ძალიან ვიწროა. არა. ბიჭო, ბიჭო. პ პ პ პ პ პ პ პ. აა. ეჭია რა. აი, ერთი ექვსები. მეც რო გაწევი. რა ცოტა აქეთ და ახვალ. მეც მაშინ გადავევა. ელემენტი ჯასი რაო. არა, არა. ზამი, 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 რა. It was at this moment he knew. He fucked up. დაიდო ბეჭებს. რა, რა გინდა? აა, წაღე. აბა ჩამოსვლა. გავაფუჭე მაგ. უკან გადააყენე კახადევალტი და გავუგზავნე, ქრაშის ტესტი გავატარე. არა, რა კარგი იყო. ძალიან გემრიელი მანქანაა. დეფენდერი? იტოქში 1.6 შემიყვარდა, ვსიო, გადაწყვეტა. აჰა. რა მარტივად გავიდა ეს. დამუღავების თემაა რა. მოხსენით, ცოტა ტვინის შეჭამა. რა საყვარლად მოდის, ამას შეხედეთ რა. მე დავხატა ბალახ, შენ გუნჯი მომიტანე. აჰა ძმა, ჩემსაც შეუძლია, რა პრობლემაა. რა ფერია ბალახი? მოდი, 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 მოდი პატარა, მოდი, მოდი ჩემთან, მოდი. ფინია ძაღლი მოვიდა. ო, დაღმართზე რას დადის? არ შაგრა. აი რა. აი ბიჭო ძალიან ყირაობს გვერდულად რა. იმიშვი გასწავლე როგორ უნდა. ბიჭო სწავლა არ მინდა, ესე მარტივად არ მინდა რომ ყირავდებოდეს. ვერაო. ჰა? ვერ იარენი რა. ერთი ექვსებმა ვერ ვიარეთ. კი, აბა. აი თუ ვერ ვიარეთ. გადაადგა შენ. მე არა ვერ იარესო. ბიჭო. ის ხო ელემენტი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ხდება ეხლა. უმნიშვნელოვანესი. ძალიან, ხო და არავის არ აინტერესებს ეგ ფაქტორი. ეს კიდე ხო იცი ვინ არის შენი პატარა ავტობოტიო თუ რაღაც ხო იცი? იმენა ეგ და ხო ეგ მოდი. მიაწექი მაგას. დაიცა, დაიცა. ის დაესივ. ის ნახე ის პატარა ჩათლახი. ძალიან გვჭირდება თქვენი გვერდში დგომა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, ზარის ღილაკიც გააქტიუროთ და ლაიქები. არ დაინანოთ ჩვენთვის. ჩათვალეთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოტივაცია ამ ყველაფრის კეთებისა და ამ ხელა შრომის გაღების არის უბრალოდ ეგ, რომ უბრალოდ გამოიწეროთ ჩემი არხი. მე მინდა ჩამბა. ვალოს უნდა ჩამბა, წავედი. მithქვა ჩამბა? დვალო. რაც მოვედით ჩამბა გადავიღოთ. ხო და ვინ ამბობს? დვალო. ჩამბა. ჩამბა უნდა გადავიღოთ. იცით თქვენ რა არის ჩამბა? ვა, კაი ბიჭო. ეხა ჩამბის ჩელენჯი იქნება. არ მინდა რა თქმა უნდა, ჩემი ხმა იმხელა. დიდი კაცი მინდა იმის. ბიჭო, ისე მინდა ვაღიარო ცუდი ბიჭი არ არის. დაიწყე ლუკ, დაიწყე და მეც შემოგიერთები და ეხა დაიწყებს. კაი, ხო და რა მინდოდა? მადლი აქვს დიდი. გონია. აა, დაჯმა თორე. პულტი არ მუშაობს რა. კაი, ჩამბა. კაი, ბარეგამ სხვაზე გადამაბით. უნდა გეცადა რა ცხოვრებაში რა, მერე ღამე რა დამაძინებდა. ის რამე ცალკე კომანდა არის იგი? ჩამბა არ უნდა. სამი. არა, იცი რა არის, ცოტა ამას აღმართი უწევდა. მოკიდეთ ხელი, მეორე მცდელობა. 3 2 go! კაი, აღარ გადაახუროთ ძრავები. ის არის რა, საკმაოდ თანაბარი ბრძოლაა რა. გამოაბი იმაზე მატორზე. ჩამბა. ეხა გამოჩნდება ჩინური ტრაქსასისა და ორიგინალი ტრაქსასის ბოი. ოღონდ ჩინური ტრაქსას დანახარჯი აქვს 10,000 დოლარი. არა, ისე ესეც აპგრეიდშია ხალხო, რო იცოდეს სტოკი ტრაქსასის ნაწილებზეა. Traxxas TRX4 Bronco სტოკი და იმის სტოკი. და იმის ჩინური ვარიანტი სტოკი ბრონკოს ნაწილებზე აწყობილი. წავიდა. 3 2 go! რული არ ათამაშო და ვერ წადი. რული არ ათამაშო და ვერ წადი. აი, გიჟუა, დაწუნდა. აი, კაი, კაი, კაი. ეგ არის იმენა. სახე გააძრო. რა, აგე! აჯობა? სულ არ დაუხარჯავს 2500 რა შეაჯობა? ლარი ამ მანქანაზე. რა შეაჯობა? კაი, ათრია. რული დაუკეცა და რული რო დაკეცო ყველა აჯობებს, რა ბიჭო, ყველა აი იმენა ჯობია. იტოგში რული არც ერთმა არ დაკეცოს და დააყენე. ნუ ეგ არის გაქაჩვა. აი მე გეუნები რომ იმენა სახეს აძრობს. ვერ გააძრობს. აძრობს. აი რატო იმაშვები? ძალიან ჯობნის რა. ანუ ეს აი. ეგანას და ეხა ჩანდა რომ ერთივე დრო ყლეყვერი ადევს, არხი გამოიწერეთ. ესე იგი, ვიწყებთ ჩელენჯს, სანამ ჩელენჯს დავიწყებთ, არხი გამოიწერეთ. აი იმ დაბლობიდან, აი ერთი ადგილი რო არის სწორი. მოვდივართ მაქსიმალური სისწრაფით და აი ამ კონკრეტულ, აი ამას, ვინც გადაცდება, მოგებულია, ხო, ნუ ვიწყებ ყველაზე ჩქარა გადასცდება ოღონდ რა. რიგრიგობით დავიწყებთ. ჩვენი პირველი მონაწილე იქნება კაცი, რომელსაც 2500 ლარი ქონდა, მაგრამ დაახარჯა ამ მანქანას. 3 2 go! წავიდა. ოპა, კარგია, კარგია, ცოტა ტრაექტორია აერია. ცდილობს. რა გინდა, თავს ინარჩუნებს და 8.55, რა გინდათ, მეგობრებო? 8.55. თითქმის 7 წამი. შემდეგი ჩვენი მონაწილე არის G-კლასი, რომელიც ბოლომდე დააპგრეიდებულია, მაგრამ არასდროს არ არის დააპგრეიდებული. სულ სტოკია და ვიწყებთ 3 2 go! ოპა, ო, ლამაზია მის სიარული. კარგია. ოი დედა. 5.51. ხო არ ღადაო. პატროლის სიმძიმე, პატროლი ქვა. კლდე, წავიდა 3 2 go! ნახე რა სტაბილურად მოდის. აუ, ეხა მგონია იქ. კარგია, კარგია. კარგია. ცოტა გაიყო. 12 და 11. არა ეს ისტორია შევა. და თქვა მეორე პატროლის პატრონმა, გამიშვით და მე ვიციო. 3 2 და go! მოდი ბიჭო. მოდი, მოდი. დე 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 დე. ხუჭა! 8 და 20. რა საყვარლად ამოვიდა. კაცი რომელიც არაფერს არ წარმოადგენს, ბატონი მახო. აა, დეფი? შენი ინტრიგანი. ვახო! 3 2 გო! კარგია, მშვენიერია. იცინეთ და 8 და 80 მშვენიერი დრო არის და მაინც კაცი რომელიც არაადეკვატურია. ბიჭო, რა მომემზადე მაინც ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ მართვაში გიჭირს. არ გინდა მომზადება, ხო? კაი, ეხლა ნახე, პირველში ექნება ჩაგდებული. მოემზადე. 3 2 გო! 5 და 18. კაი იყო. ტყუილად ჩაგრავდი, კაი იყო. შემდეგი! აბა, ლუკამ თქვა რომ მე პირველი ვარ, ახალი ვარ და თუ შემეშალაო მაპატიებო. 3 2 გო! ესე იგი ბარიერი არ დატოვა. 8 და 15. სადაც ისეთი რთული ნახა, იმენა იქ გადავიდა. 1. მოიცა, დავდგე. აა, სუსტად. მიდი, მიდი. 1 2 3. ეგ არის. 5.96 გამოზმავე. 5.96. რა 5? გვიან დააჭირა. ე, წავიდა. დეფენდერი. ბიჭო, მახოზე ჩხარ ამოვედი და 5.96 როგორ? რა, ეხლა შენ თუ მახოს დრო მოუჭერი, არ ვიცი რა. რაც იყო ის დავთვალე. აუ. აბა, ბატონი გიორგი, კაცი XRT, Ultimate, კაცი Maxi. დავიხვჭვი. რაღაც გამომედო ერთ წამით, მაპატიეთ. 3 2 გო! ეს ნახე რა. მოდის ბიჭო. 6 და 0-8, ნუ 6 რა. მე დავრჩი. 6 ესი ქროსი, ბატონი ლევანი და უკანა წამყვანით რას იზამს? მზად ხარ? მზად ვარ. 3 2 გო! 5.70. მახო 5 და 18. მახო პირველზე ამ ტაშტით. ისედაც მეორეზე დაიწყო. 5 და 96 შენ. მე მეორეზე ვარ? არა, იო. მეორეზე მე, არა, 5 და რაღაცაზე მე 5 და 41 ჟიგმას. აუ, მესამეზე ვარ? Sorry. აი, აზე ხარ რა გააკეთა? გვიან დააჭირა. რო გამოვედი. ხო, თავიდან გადაუზომეთ რა იქნება ეშველოს რამე. მეოთხე ვარ? ახლა მეოთხეზე არა, მგონი შენ ვაფშე არ ხარ სიაში. ლევანი არის, ლევანი ქვემოთ ეწერა და აღარ შევ. მანაობის დროა. თქვენ გეგონათ მე მოვრჩი, ხო? სლეშის ვიდეო ვერ დავამთავრე. ხო და გავაკეთე სლეში. ჩემი ძალით გაფუჭებული. და ეხლა დავიწყებ სლეშის ვიდეოს. მართლა, დღევანდელი დღე მე მგონი ძალიან მაგარი იყო. თქვენ რამდენად მოგეწონათ, ისიც დამიკომენტარეთ. გააზიარეთ ეს ვიდეო. ზარის ღილა კი გაააქტიურეთ და რა თქმა უნდა გააქტიურებმა და ჯერ გამოწერეთ. ნახვამდის. აუ, ხო მართლა ის დამავიწყდა. თუ სლეშის ვიდეო ნანახი არ გაქვს, წინა შაბათს დაიდო და უეჭველი გადინახე.